Rustavis magistrale, dackabuli sareabilitacio samushaobi Rustavis majoritarma deputatma Zviad Tsitsigurma, Rustavis merma David Jikiam da kvemo kartvelis gubernatorma Georgi Mkhebrishulma da atvalieres. 19 kilometriani gzis monakvetis reabilitatsiis proekti ukve damtkitsebulia da mas regionuli ganvitarebis fondi afinanseps. Gzis monakveti Marneuls Rustavtan da Tsitel Khitstan akavshirebs. Am droistvis ukve dasrulebulia azomiti samushaobi da proektze mushaoba mimdinareobs. Rats shekhoba ushualod gzis sareabilitatsio samushaobsis უახლოეს მომავალში დაიწყება. ეს გზა ძალიან მნიშვნელოვანი არტერია მთელი ქვემო ქართლისთვის და ვფიქრობ რომ არის რესპუბლიკური მნიშვნელობის მქონე გზა, შემდეგ უკვე დაიწყება პროექტის დასრულების შემდეგ სასრაფოდ იქნება გამოცხადებული ტენდერი და ვფიქრობ რომ უკვე ამ წლის ბოლომდე ჩვენ საკმაოდ მნიშვნელოვანი მონაკვეთი ამ გზისა უკვე უნდა იყოს დასრულებული. ამ გზის მშენებლობით ფაქტიურად გაიზრდება ტვირთბრუნვა ამ ორ ქალაქს შორის. Მინდა გითხრათ, რომ 32 კილომეტრს ჭრის, თუ შეიძლება ესე ითქვას, ეს მონაკვეთი და შესაძლებლობა ეძლევათ ადგილობრივ მაცხოვრებლებს უპრობლემოდ დაუკავშირდეს ეს ორი ქალაქი ერთმანეთს. საპროექტო დადოპირველად მონახაზი, ალბათ სავარაუდოდ 11 ნახევარ სტატისტიკოს აბოლოო მაჩვენებელს და ამის შემდგომ უკვე რეგიონული განვითარების სამინისტრო უნდა გადაწყვიტოს რა პერიოდში განხორციელდება ეს პროექტი. მე როგორც ვიცი, მათ გეგმა აქვთ, რომ მაქსიმალურად შემჭიდებული მომენტში მოხდეს, ვადებში მოხდეს ამ პროექტის განხორციელება.